დიდ ბრიტანეთში საზოგადოების დიდი ნაწილი კმაყოფილია გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრის ლის ტრასის თანამდებობიდან გადადგომის გამო. პრემიერ-მინისტრი დიდი ბრიტანეთის ისტორიაში ქვეყანას ყველაზე ხანმოკლე პერიოდი მართავდა. Ის გაერთიანებული სამეფოს პრემიერი მხოლოდ 6 კვირა იყო. Ფიქრობ რომ ეს არ იქნება კარგი ქვეყნისთვის. რთულია იმის განსაზღვრა თუ ვინ იქნება შემდეგი ლიდერი. Didi არჩევანიც არ არის. Კონსერვატიულ პარტიას სერიოზული პრობლემა აქვს. Იმედი მაქვს, ისინი მალე გაუმკლავდებიან არსებულ გამოწვევებს. Მისი პრემიერობა იყო კიდევ ერთი შეცდომა. Ის უნდა შეიცვალოს. Ხალხი მართლაც დაიღალა. ლის ტრასის გადადგომას პოლიტიკური ლიდერების სწრაფი რეაქცია მოჰყვა. Შოტლანდიის პირველმა მინისტრმა ვადამდელი საყოველთაო არჩევნები მოითხოვა. Ირლანდიის პრემიერ-მინისტრმა მაიკლ მარტინმა განაცხადა, რომ ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია სტაბილურობა. Ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი ეკონომიკური და მრავალმხრივი ურთიერთობა გაერთიანებულ სამეფოსთან. Ფიქრობ, სტაბილურობა ძალიან მნიშვნელოვანია. Ჩვენ გვსურს, რომ გაერთიანებული სამეფოს სისტემა შეძლებისდაგვარად იყოს გამართული. ქვეყნის ხელისუფლებამ რაც შეიძლება სწრაფად უნდა შეარჩიონ მისი შემცვლელი. საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა განაცხადა, რომ პირადი ურთიერთობების გათვალისწინებით მისთვის სამწუხაროა ლის ტრასმა ასე სწრაფად რომ დატოვა თანამდებობა, თუმცა ის ისწინა, რომ ახლა ბრიტანეთისთვის მთავარი სტაბილურობაა. Იმედი მაქვს, ნებისმიერ შემთხვევაში გაერთიანებული სამეფო კვლავ შეძლებს სტაბილურობის შენარჩუნებას, რაც მნიშვნელოვანია როგორც ჩვენთვის, ისე მთელი ევროპისთვის. Თეთრ სახლში ჟურნალისტებმა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ჯო ბაიდენს დაუსვეს კითხვა, რამდენად სწორი გადაწყვეტილება მიიღო ლის ტრასმა. Ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ეს მისი არჩევანი იყო. Შესაბამისად, ის ვერ შეაფასებს მის გადაწყვეტილებას.